ცნობთ. Cartul ეცნების რეგიონული ტურნე წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში დღეს ქუთაისში დასრულდება. Პარტიის ლიდერები იმერეთის მოსახლეობას შეხვდებიან ქალაქის ცენტრში ამწუთებში. ოცნების პარტიული ღონისძიებისთვის სცენას ამონტაჟებენ. ადგილზე მიტანილია საგანგებოდ ოლიგარქისთვის დამზადებული ტყვია გაუნტარი მინის აკვარიუმიც, რაც იმას ნიშნავს, რომ პარტიულ ღონისძიებაზე დღეს ბიძინა ივანიშვილიც გამოჩნდება. Cartulia ოცნება დაგეგმილი შეხვედრისთვის ამჯერადაც საგანგებოდ მოემზადა. Ადგილზე მობილიზებულია საპოლიციო ძალები, პარტაქტივსკი ქალაქის ცენტრში წინასწარ მობილიზებული მიკროავტობუსებით მიიყვანენ. Ირაკლი ვაჩიბერაძე გვერდება ახლა თემის დეტალებით. Პირდაპირ ეთერში გისმენთ, ირაკლი. 12 წლიანი პაუზის შემდეგ ბიძინა ივანიშვილი ქუთაისში იმერეთის რეგიონის მოსახლეობას შეხვდება. ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარესთან ერთად ამომრჩევლებს ასევე პარტიის სხვა ლიდერებიც მიმართავენ. შეხვედრა ბალახვანში ეგრეთ წოდებულ ასაფეხურიან კიბეებთან ჩატარდება. ეს სწორედ ის ადგილია, სადაც 12 წლის წინაც ივანიშვილი ოპოზიციის რანგში შეხვდა მოსახლეობას. ქუთაისელები იხსენებენ მაშინ გაცემულ დაპირებებს, როგორიც იყო ღირსეული პენსია, შრომის შესაბამისი ხელფასი, დაბალ პროცენტი ანი გრძელვადიანი სესხები და დემოკრატიით გაოცებული ევროპა. ქუთაისში მცხოვრებ სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს და რიგით ქუთაისელებს ვკითხეთ, დღეს რომ საშუალება ქონდეთ რა კითხვას დაუსვამდნენ ივანიშვილს, რომელიც ამ დროისთვის ოცნების სიის პირველი ნომერი და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეა. აზრი არ აქვს მაგის ასვას, კითხვების ასვას. რატომ? აი, მაინც არაფერი არ იქნებოდა. კიო გეტყვიძას იო, მეტი არაფერი. ხალხი ზარენა რა. ყველა არის თავისი ჯიბის გულობისა და თავის გულა სკამების გულობისა. მე მას არ კითხავდი არც მძიმე ეკონომიკურ სიტუაციაზე, არც დაცლილ ქვეყანაზე, არც რუსეთისკენ შემობრუნებაზე. უბრალოდ კითხავდი. ბატონო ბიძინა, თქვენ ვიყავით ჩვენსავით, ვიდრე არაჩვეულებრივი გახდებოდით, ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი და ამ არაჩვეულებრივობა მოგიტანათ ის, რომ ხალხს აღარ უყვარხართ, დაშორდით, ჩაკეტილი ხართ, ქუჩაში ვერ გამოდიხართ თავისუფლად. არ მოგენატრათ იყოთ ჩვეულებრივი ადამიანი? ბიძინა 2012 წელს რომ მოვიდა ქუთაისში ერთ-ერთ აქციაზე, განაცხადა რომ პოლიტიკურ პოლიციას გავაუქმებდი და დღევანდელი რეალობით მივიღეთ პოლიტიკური მილიცია, არნახული დემოკრატიის მილიციური რეჟიმი და ეს პოლიტიკური პოლიციელები, რომლებიც დღეს მოღვაწეობენ, აკეთებენ იმ საქმეს, რაც ასე ვთქვათ, ოლიგარქს სათავისოდ გამოადგება. ამიტომ ვეკითხები პოლიტიკური პოლიციის გაუქმების დაპირება სად არის? მაინც რიტორიკულია პასუხს, მაინც არ ველოდები, მაგრამ ვიკითხავდი რა ნამუსი ჩამოდის ის დავით აღმაშენებლის ქალაქში, იქ სადაც გელათის მონასტერს ეს ზიანი მიაყენა. 1510 წლის შემდეგ ასეთი ზიანი გელათის მონასტერს არ მიუღია, რაც ბიძინას ხელისუფლება მიაყენა მას. გონია რომ მისთვის ტაშის დაკვრა ღირსების საკითხი არის ჩვენი თანამოქალაქეებისთვის და ალბათ სწორედ მაგ მიზნით დააქვთ ეს ჩაწერილი ტაშები. გონია რომ ნამუსთან რო ცოტა შეხება ქონდეს ამ ადამიანს და მის ხელისუფლებას, ამ ქალაქში ის დღეს არ უნდა გამოჩენილიყო. რას ეთყოდით? მშვიდობას. ან მშვიდობა რას ნიშნავს? მშვიდობა იყოს მთელ საქართველოში. Ну, რა ვიცი, რა ყველაფერ კარგს ვეტყვი რა. ცუდი შორს წარსულში და ყველაფერი ახალი წინ. 2012 წელს გახსოვთ ისიც მაშინაც აქ ჩამოვიდა. მაშინდელი დაპირებები გახსოვთ? კი. არა, არაფერი არ გაკეთებული. არ გაკეთებულა? არ. ქუთაისში ქართული ოცნების შეხვედრა მოსახლეობასთან 18 საათზე დაიწყება. მანამდე კი რეგიონის 12-ვე მუნიციპალიტეტიდან მიკროავტობუსებითა და ავტობუსებით ადამიანებს ჩამოიყვანენ, რათა შეხვედრაზე რაც შეიძლება მეტი ადამიანი გამოჩნდეს.